Социалур ქსელებში პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელებას საპროტესტო აქციით გამოეხმაურნენ ბათუმში. ევროპის მოედანზე შეკრებილებმა ფაქტი დაგმეს და ხელისუფლებას დროული და მკაცრი რეაგირებისკენ მოუწოდეს. Акციის მონაწილეთა შეფასებით საზოგადოების რეაქცია ადეკვატური იყო. Ახლა ჯერ საგამოძიებო უწყებებზია. Социалურ ქსელის მეშვეობით დაგეგმილ აქციას არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და რიგითი ბათუმელები ესწრებოდნენ. Პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო YouTube-ზე განთავსდა. Მოხდა საზოგადოების მწვავე რეაქცია მოყვა. ქსელის ადმინისტრაციამ კადრები მალევე დაბლოკა. Ბოლო წლებია ზოგადად ხდება და არ დაესვა წერტილი, ეს არის ტერორი მართლა სახელმწიფოში, ტერორი არა კონკრეტული ადამიანის მიმართ, არა კონკრეტული ადამიანთა ჯგუფის მიმართ, არამედ საერთოდ საზოგადოების მიმართ. სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო არის ვალდებული და ვერ აიცილებს ის პასუხისმგებლობას, ვისი გავრცელებულიც არ უნდა იყოს მართლაც ეს კადრები. ჩვენ ვთვლით, რომ მოცემულ შემთხვევაში პასუხისმგებლობა პოლიტიკური და სამართლებრივი უნდა იყოს ხელისუფლება, რადგანაც არსებობს იმის ალბათობა, მიუხედავად იმისა, რომ გვიმტკიცებდა ფარული ჩანაწერები წაშლილი, ის კიდევ არსებობს და სამომავლოდ არსებობს იმის მოლოდინი, ისე რომ პირადი ცხოვრების მანიპულირება ისევ გაგრძელდეს. Ну, კადრები, რომელიც ასახავს პირად ცხოვრებას, გამოქვეყნდა, მე არ ვიცი, უკვე თულაც ამერია, რამე რამდენი დრო გამოქვეყნდა, არც საზოგადოებას და რაც ყველაზე საუბედუროა, ხელისუფლებას არ ქონდა სათანადო რეაქცია, იმიტომ არც ერთი ფაქტი ესეთი გამოძიებული არ იქნა და დამნაშავე არ იქნა დაჟრილი და მივედით კატასტროფამდე.